არა, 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 არა. ვიღაც დაფრინავს? არა, შემესახდება. გამარჯობა მეგობრებო, დღეს მინდა გავაგრძელო ანომალიური საშაურმე, რადგან დაემატა ახალი მონსტრები, ახალი პერსონაჟები, ისეთი დააპგრეიდებულია. და ამჯერად ნამდვილად მინდა ვცადო ახალი ენდინგი. იმედია გამოგვივა. წინაზე არ გამოგვივიდა. აუ, აქ არ ვიცი უკვე რა ხდება, 1000 კაცია შეგროვებული. აუ, ეს ჩატი მაგ გათიშული თუ რა არის? ის რა არის ზემოდან როგორ წევს? აუ, ხალხნა, არ ვიცი რას წერთ, ასე რომ წავედი. წავედი სათამაშოდ. დავიწყოთ. ჩვენი სმენა. Welcome, welcome. კი, ვიცი ყველაფერი. ერთი შაურმა საჭმლის გარეშე ვარჯიში არ შეიძლებაო. მაიცა. შევხედოთ. ძალიან მაინტერესებს ახალი რაღაც მონსტრები და ხალხი რო დაემატა. თრეილერში ვნახე, ირემი იყო. რა ირემი ძალიან მაინტერესებს. თრეილერში კიდევ ვნახე, რომ შაურმა ცეკვავდა. მანამდე იძახდნენ რომ ჩურჩულებსო, მაგრამ არ დაგვინახია არასდროს. მიდი, გახურდი. მე რას მირტყავ ბიჭო, ვერ ხარ? უფრო ძლიერი გავხდებიო ამ შაურმის შემდეგო. როგორც გინდა. შემდეგ ვინ იქნება? ახალი სქრიმერები დაამატეს ნეტა? ძალიან მაინტერესებს. ყველაზე საინტერესოა ეგ. <gasps> ვინ არის? ვინ არის? ვინ? ჩემი ფეხები არ ბიჭო, ეს ვინ არის? Shawarma now. შაურმა ეხლავეო. ბიჭო, და რომ ჩავიკუკლ ამის? არა უშავს? უ ეს არ მინდა რომ დაუმზადო, არა? ეს იყო წინაზე. არ დაუმზადე და მე შიტო კი ჩემიმტვრია. ასე რომ დაუმზადებ. კიდე აქ თუ გაიზარდება ის ვიღაც ტიპი. დედა, რო ჩავიხედო მამედ. What's the hold up? I have places to be. Hurry up. ქალის ხმა აქვს. აუ არ მინდა. ქალი ხარ თუ ვინ ხარ, ვერ გავიგე. შიტოკის ჩამტვრევა არ მინდა, ასე რომ მივცემ. დედა. ხო ვიცი რომ გაიზარდა, მაგრამ წავიდეს რა, მთავარია შიტოკს არ ჩამიმტრევს. მაიცი და რატო დგას? რატო დგას? ბიჭო, რატო დგას? წადი რა. ეს რაღაც ჟურნალი დაემატა? დაჟე? ბიჭო, რაღაც ვერ არის, ვერ მუშაობს ეგ Roblox-ი, ვერ გავიგე. არ მუშაობს Roblox-ი. როგორ გავთიშო ეგ? ვინ არის აქ? ვერ ხედავ. ვიღაც ტიპი მოვიდა. დედა, როგორ All right, here know you, Marcelini. რა? მარსელინიო რაღაცა. აუ, ისევ გათიშა. ბიჭო, შენ ის ხარ? პროგრამისტი ჰაკერი. ამისთვის დაუმზადო? წავიდეს აქედან. წადი. არ დაგიმზადებ. ინსპექტორის ამოსვლა აქ მეყო უკვე. მედია ის მაინც არ გამითიშავს შუქს. ინტერნეტს რომ მითიშავს აქ, რა პონტია? ისევ იგივე ტიპია? შევამოწმოთ. აქ არ არსებობს ეგ ტიპი. რაღაცებს მატყუებს. რაც წინაზე გკითხეთ, რა დავარქვათ იმ სქრიმერა მონსტრს, რო ხტება ხოლმე არსაიდან. სქრიმერს ჯემალი დაარქვი, გთხოვ, მიყვარხარ. ჯემალა იქნება. <laughs> ძალიან კაი სახელია, ძალიან მომწონს. ასე რომ თუ გამოჩნდება ჩვენი ჯემალა, ეს რა არის კამერა? რა თქვა? ეს როდის მოვიდა? ჩონჩხია, fuck off რა. კარგით რა. ნახვამდის. ოპა, ეს ვიღაც ახალია. ვიღაც ბომბს გავს. რაღაცეები უჭირ. <gasps> ერთი შაურმა Would you like something to drink? არ გინდათ რამე დალიოთ? ყავა, ყავა გვაქვს? ყავა გაგვიჩნდა. არა გვქონდა. <gasps> დედა! <laughs> ვაიმე შემეშინდა. არ ველოდებოდი ამას ნამდვილად. შევხედოთ. რა? რა უჭირავს? რა უჭირავს ხელში ვერ გავიგე? ნორმალურ ადამიანს კი გავს. ყავა საიდან გაუჩნდა? <gasps> ყავის აღება შეგვიძლია მართლაც რა მაგარია, მართლაც დაემატა. არის წამით დამელოდეთ. აჰა, თქვენი შაურმა და ყავა. თქვენ კარგად იმუშავეთ. აუ, შეგვიძლია ავარჩიოთ. არ ვიცი, ეს იყოს სკრიმერების გარეშე რა. ყოჩაღ, ესე იგი მე მოვიგე. მანეტამ გადაწყვიტა. არ ჩადო <gasps> აიღე მანეტაო, ოღონდ არ ჩადო ჯიბეში. რა უჭირავს? აუ ეს მაუსი ბიჭო გაჭედილია. ვაჭერი ღილაკს და არ გადადის. აუ ძალიან გაჭედილია ეგ თამაში. თქვენც მასე თამაშობთ? ვაიმე ეს ვინ არის? ვაი ჰაი. ერთი შაურმა და გაზირიანი სასმელი. აი, აბა აქ რა არის? აქ არაფერი უცნაური არაა. ამუშავდა მაუსი, ვაიმე ვერ გაიგებ რა. კარგად გვესაუბრა, გავუკეთოთ, მგონი ადამიანია. ცოტა ყველი. თუ რაც არის, ყველს ამატებენ? ცოტა სალათა, ხორცი. აჰა, გაკეთებულ. აიღეთ. ინებეთ, ინებეთ. Thanks. მადლობა. არ გაიზარდ უკვე ხორცები? დავჭრი შაურმას, იმედია უკან არავინ შემომახტება ზედ. და არავინ შემაშინებს. რომ მოუბრუნდები. მოუბრუნდები ძალიან ფრთხილად. Hi, how are you? კარგით რა. ასეც ვიცოდი რომ იჯდებოდა მან. ჯემალ, შენ რა ხარ? One shawarma. <laughs> ერთი შავი არ გავკეთებ ძალიან ცხიმიანი. ჯერ შეგამოწმებ აქ. ვაიმე არა. ვიღაცის ის მესმის სუნთქვის ხმა. არა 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 ზემოდან ჩნდება უეჭველი ხო? წინაზე როგორც იყო. თუ არა <gasps> მანიაკი? როგორ ხარ, საყვარელო? რა გინდა შევკეთოთ? პროსტო სუნთქავს. ძალიან საყვარელია. უნდა გითხრათ, შეგხედავთ, კარგი? მაინც რა ხო იცით ეხლა რა ხდება? რამე ახალი ინსტრუქციაში ხო არ დაემატა და რაღაც არ ვიცი. ამას თუ არ გაუკეთებ შაურმას, რაღაც უჭირავს ხელში. ამას თუ არ გაუკეთებ შაურმას, თავში ჩავარტყავს რაღაცას. რა უჭირავს? <gasps> დადა უჭირავს ხელში. არ გაუკეთებ. ჰე ჰე ჰე. უნდა შემოხვიდე მაშინ. ნახვამდის. ტეტა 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 მე აქ არ ვარ. რა ხდება საიდანაა ვინ რა სად? ტეტა სად რა ხდება? არაფერი? ჰა, გადავრჩი, გადავრჩი. თეტა, გადავრჩი კი არა, ეს რა არის? თეტა! წადი, იცი სად? აუ, ეს ისევ ის მთვრალია. ეგ რა ხმით დაიწყო საუბარი. აა, მკირია, ნახვამდის. ნოპ. მე დაგიმახსოვრებ. მკირია რა. დაბა დაბა დაბა, ვიღაცა მოდის. ტერე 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 ტერე. მიდი მალე რა ქალო. დაარტყა კრუგი კაცო, აქედან ვერ გადახვიდოდი? მანქანები მაინც არ არიან. აი მე ვიღაც ახალი რა ხმით საუბრობს? თან ტელეფონი ამოიღო. ბზელი დღე იყო? კი, ჯერ აუ, ყვება თავს რაღაცებს. ცდა. ქალია, მაგრამ კაცის ხმით საუბრობს. არ ვიცი, გაუკეთო? არ მინდა ეს. ქალბატონო, ისევ, აი ესე, აი მაგის გამო ნახვამდის რა. ხო, უბრალოდ დავკეტე ფანჯარა შენს ცხვირთან. და მაგრამ კიდია, რა არის ვაიმე? <gasps> წადი აქედან რა, მოუსავი ჯემალ. ეს ზღა გვაკლია რა. ირემი როდის იქნება? და მაინტერესებს ირემი რა შვება. ეს იყო წინაზე, მახსოვს. მაგრამ არ მახსოვს. აა, ნახვამდის. კარგად იყავ. აუ, იქ გზის დაკეტე კარი. ერთი შაურმა თუ შეიძლება. აუ, ჩემი ეს ვინა? და დავუშვათ, აი ეს რო გავაღო. შევხედო, აქ არავინ არ დგას, ხო? დედა. კაი, ნახვამდის მაშინ. ვაიმე, რომელი საათია? აა, დღეს სამშაბათია? ორშაბათი არ იყო? აა, ღამეა და მაგიტო. დედა! დედა, ამის აღარ მეშინია რა, ძალიან დებილობა სკრიმერები აქვს. მეორდება და აღარ მეშინია. ყველანი მივეჩვიეთ. რამე ახალი მოიფიქრეთ რა, თუ შეიძლება. დედა, ისევ დაიწყო, დაიწყო. ისევ მოვიდა. დღეს უკვე ჭამე შაურმა, წადი გეხვეწები. რა ჩემ ფეხები გინდა? შაურმა ახლავე. შენ უკვე ჭამე, დღეს გაგიკეთე. აღარ გაუკეთებ მეორეჯერ ეს ინსპექტორი ძვრება აქედან. ნაუ. კაშუქს გამითიშავს დიდეთ არაფერია. თქვენ გაიგებთო რას ნიშნავს ჩემი დაიგნორება. მგონია ფანარი არ მაქვს. დედა, ცოტა შუქი შემოვიდეს ხო? წადი აქედან. ფანარი მაქვს? ვინ ვერც დავინახე რა. ჯემალა იჯდა უეჭველ. რისი ხმა არის? რისი ხმა არის მესმის? ნუ მაშინებთ. მიდი რა მალე გასწვრი. დედა ჩემი კაი, ესე ირთვება შუქი ამ ხელა ხმით. ჩემი ჩაკუკება უნდათ. დედა, მართლა ბიჭო სკრიმერები 10 ჯერ გაურმაგდა. ძალიან ხშირადაა. დედა, აღარ მეშინია რა, იცით. Hello. ერთი შაურმა და გააკეთებ სწრაფად. მე გადავწყვიტ, აუ, გავაკეთებ თუ არა სწრაფად რა. კიდე რამე? კაცს რატო გავს? ყველა ქალი აქ კაცს გავს რატომღაც. ფრანცების ქალაქია? დედა, არა, რატო უკან ჩაძვერი რა? აუ, ის ადამიანი არ ყოფილა. კრემონგერის სახე ქონდა. აუ, ეს ის BTS-იდან მოდის რა. შეიძლება ორ შაურმა. ლიმონადზე უარს არ ვიტყოდი. შევხედო ჯერ კამერებში ამ სიმპათიურ ბიჭს რა. კაი, აქ არაფერი არა. ადამიანი იყო ხო? აღარ მახსოვს. აა, მაიცა! ეს ის ტიპი არ იყო? რვეულში რო ჩაგვაწერინა რაღაც. ნახვამდის. მგონი ეს იყო. იმედია არ დამავიწყდა რაღაც. Dang it! He saw right through my plan! ჰა, დავადე. ჩემი პლანი გააფუჭაო. ვიცოდი. ჭამე შენი რვეული ეხლა. მაიცა. ეს უფრო არ მოვიდა? ბიჭო, არ მინდა წაგება რა. ერთი ბიჭო, ძალიან ახალი ვიღაც ხალხი არის რა და ვერ ხვდები. აუ, ადამიანს გავს ეგ. ოკეი. ვინ იქნება შემდეგი, რომელი საათია? 5:30-ია თითქმის. ჩაძვერი უკან, გეხვეწები როგორ ჩავტენო უკან. ის რაღაც ხმა არის. ვაიმე, ვინ არის? საღამო მშვიდობის ინსპექტორს რატო გავს? ძალიან მომხიბლელი საღამო არის ხომ ასეა? კი მართლაც, ეს ბზინავი ვარსკვლავები სინამდვილეში კოსმიური ქვებია, სახელად მეტეორიტები. როდესაც მეტეორიტები ვარდებიან ატმოსფეროში, ჰაერი იმდენად ცხელდება, რომ ისინი იწყებენ ბზინვარებას. აი რატომაც ვხედავთ ბზინვარე შუქის ხაზებს ცაზე. ეს ნამდვილად მაგარია. რა გინდათ შევკვეთოთ საჭმელად? მინდა ერთი შაურმა და ერთი ჩაის ყავა. ჩაის ყავა. მინდა ერთი შაურმა და ერთი ჭიქა ჩაი, თუ შეიძლება. წინ მთელი საღამო მელის დაკვირვებისთვის. ამ მშვენიერ მეტეორიტების. აა, ეხლა დაიწყო. აპოკალიფსისი დაიწყო. ეს ეწყნარად ყვებოდა თავის რაღაცებს, რომ რა ვიცი. ჩაი უნდოდა, ალბათ აქედან არა? ჩაი სადაა? მე რა ვიცი, ალბათ ეგ. Here you go. ყავა არ წერია, მაგრამ ჩაი მინდაო. Here's your shawarma. აჰა, შენი შაურმა და ყავა. მაგრამ ჩაი არ თქვა. უცნაური ტიპია. არა მოვიდა ინსპექტორი. <laughs> კი, უცნაური ტიპია, მაგრამ მეტეორიტები ეცემა თუ რა არის? მე არ ვგრძნობ ჩემს თავს. ეს წინაზე იყო ასე რომ ვიცი რა. ესე დავკეტე. <gasps> დედა ბიჭო, ჯადო მაგის. არ ველოდებოდი. თავი დავკარგეო, მაგრამ კიდევ შემიძლია ვჭამო. არა, არა მგონია. მერე შემდეგზე მოვა, თავი ექნება ზემოდან დადებული და შეკერილი. დედა კიდე ვიღაც აკაკუნებს. მაგ დროს რო გავაღო. ვინ აკაკუნებს? მოდი ეს ტაფა ჩავარტყათ ზემოდან და ჩავაშიგნით. ერთ შაურმა ახლავე. არ მევასება იქ ტიპი უკვე. ნაღლი ტიპია, ნაღლი ტიპები არ მიყვარს. ადამიანია ეხლა? მგონი კი. აიღეთ. არა, მოხვიდე, გეხვეწები. ძლივს. არა, არა. არა. არა, რა რა ხდება? რა დაიწყო? რისი საიდანა? რასქარი რაღაცები იწყება? <gasps> აკი ირემი, რო გამოვიდე და დაუჯდე ზედ? ვაიმე. ვაიმე, რას აშვებ? What the heck? რა ხდება და? დედა! შაურმა გინდა საყვარელო? ჭო, ეს მუსიკა გამატრანსა. გამოვიდა ტყიდან, მოშივდა პატარას. მაიცა, რას? შაურმას უკეთებ ირმისთვის? <laughs> საყვარელი, როგორ დგას? Hey yo, what the fuck? კაი, გაუკეთებ, რავი. სტრენჯია მაიკა, მაგრამ კაი. იდე ო, გაიქცა. მაყუთი არ დაყარა. აი მე ვხედავ იმას. ესეც არ ამოვიდა, ანუ ყველაფერი რიგზეა. პროსტო თხულს ვაჭამე ცოტა. აჰ, ეს გოგონები მოვიდნენ, ყელგადახრილები ესენი. წეს. 24/7-ზე ვმუშაობ თუ როგორ, ანუ სახლში არ მივდივარ? დღეები პროსტო იცვლება. მაგარია. ამან რა მითხრა? არც აქ. კაი. მგონი ადამიანია ხო? სახეზე რაღაც კი ჭის, მაგრამ შეიძლება რავი ახლა. არ გამოიძინა ხო? როგორც ხდება ხოლმე. Oh, you look funny. აა, საყვარელად გამოიყურები. რა გინდათ შევკვეთოთ? ფეხსაცმლის წყვილი, ლოლ. ნუ კარგავ ჩემს დროს. მომეცით ერთი საშუალო შაურმა. ოჭველი ზმერია. ცოტა უცნაურია რა. არ გაქვთ ეგეთი გრძნობა? აჰა, აიღე. ჰა, მადლობა ლოლ. სესაცილად გამოიყურებიო. იქ სისხლიანი მთვარე რატოა? აუ, ტერარია მახსენდება. სისხლიანი ღამე რო დგებოდა და მერე ყველა მონსტრი გიждდებოდა და ცხოველი. მომენატრა ტერარია. ბიჭო, კაი ხანია ველოდები. როდის მოვა? დედა, არა. არა, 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 არა. ვიღაც დაფრინავს? არა! შემესახდება! ლეპრიკონი. გაქვთ რამე წითელი დასალევი? კიდე რამე მჭირდება. დედა, რა ხდება? რა ჩემ რა ხდება? რა? რა ჩემი ფეხები ხდება ბიჭო, რები გამომიშვა? ჯერ არიან ესენი. დედა, დედა, ეს ვინ იყო? ვამპირი ხო არ იყო? აუ, ეს სახეს ისწორებს, სახე მოიფხანა, წადი. არა, არა, წადი, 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 არ მაინტერესებს. მე მაინც მივიღებ ჩემს ასო. შენ ხო იყავი დღეს? დღეს კი არა გუშინ. და ისევ ორი შაურმა უნდა. რა ამბავია? აა, ეს არა. ორი დგას. წადი, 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 სადა ჩემი მუსიკა? მუსიკები არ დაამატეს სხვა. რატო? ეს ვიღა არის? ბიჭო, ეს ხმა რატო აქ? ოპა, ვიღაც მოვიდა. მაინც, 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 მაინც შეგხედავ. აა,. გამარჯობა ჯემალ, რა სიხარ სტუმარზე? როგორ თუ შეიძლება? თაღამ მშვიდობის. აა, გამარჯობები. აბა შევხედეთ, შევხედეთ. უბრალოდ სწრაფად გააკეთეო. კაი, მიდი მალე. აუ, ისევ აკაკუნებს ვიღაც რა. Good. და სად არის მადლობა ერთი? რაც შემთხვევაში ცეკვავ შავებზე. დედა ჩემი! დედა! ღმერთო! დედა, ამას არ ველოდებოდი ვაფშე. ამას ჩავიკუკე. დედა, გავუფლიანდი მე და გამარჯობა. სახაზე რა ჭირს? უფრო სწორედ It was a very long night. თვალებს One არ shawarma extra sauce, please. Please do not mind. რა მოდის? Well, წავიდა ეს ხამელეონი. ვაიმე, ვიღაცას ხედავ მთვრალი მობაჯბაჯებს. აუ, სანამ მოვა ეხლა ეგ. მაგარი ხადაობა იქნებოდა ვიღაცა მთვრალი თუ გადადიოდეს აი ამ გზაზე და მანქანა გაიტანს ამ დროს. არა? აჰა, კარგით. You're weird. ნახე, ა, გაჩერდა ჯანდაბა რა. ჯერ ცოტა ჯეტია სკილები ჩართეთ აქ რა. გოგოს ხმა აქვს. Training is nothing without food. არ მჯერა ამ ტიპის. ფუ, და ზურგზე აქვს რაღაც, თუ შეიძლება დავარდა სადღაც. ხო, რაღაც ზურგზე აქვს. არ მინდა რა. არ მინდა რა. დავკეტავ პროსტ. ნახე. თუ ჩავიჭერი, ჩავიჭერი, ხო? დედა, არა. აა, რა ხდება? Can a warrior train რის ხმა არის? without shawarma? გოგოს ხმა არ უნდა ქონდეს კაცს, გაიგე, წადი იქიდან. არარარამ, არარარამ, ველოდები სხვა კლიენტებს შემდეგი. სანამ არ მოკვდები, არ დავასრულებ თამაშს. აუ, ეს ისევ ის გოგო, მაიცა. That's 100. მგონი ეს ნორმალური გოგოა. წინაზე ორი გოგო იყო ეგეთი მგონი. ოპა, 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 ოპა. რასხვანაირად გამოიყურება ხალხი, ცოტა ისე fancy გახდა. რა გინდათ შევკვეთოთ? ერთი შაურმა და ყავა. სწრაფად გააკეთეთ, ვიღაცა მithვალ თვალებსო. აუ, fancy-ია მართლა. ინფლუენსერი პოპულარული ტიპი. აჰა, გაკეთებულ. ძალიან სწრაფად გავაკეთე, ნუ გეშინია არავინ არ გითვალთვალებს, ღამეა, ყველას კიდია რა. მგონია თუ 50 გამომწერი გყავს, უკვე პოპულარული ხარ. ისე მესაუბრებოდა თითქოს და პრეზიდენტი იყო რა. მოდის ხალხი არ მოდის, ვერ გავიგე. აქ რამე ხო არ ხდება საინტერესო. ვერ ვიღაც მობაჯბაჯებს, საიდან? მესმის ვიღაცის ხმა, მაგრამ საიდან გაჩნდი? ძალიან უცნაურ რაღაცებს იძახის. არა მგონია რომ ადამიანი. <gasps> დედა! მე ნო ნო შეხედე რა პახატკა კაც კაცო. აი მე ეს რა ჭუჭყიანი პერანგი აცვია. კაი, შევხედოთ. ბომჟია თუ? გავუკეთებ ხო? თუ არა, არ ვიცი რა კაი გავუკეთებ. ისეთივეა როგორც მომწონს. აუ ეს ის ტიპია არ მინდა ფული მაქვს დაფიგა რა. არ მინდა შენ ზღვლიტების ჭამა ნახომდის. არ შევჭამ. არა. მაინც არ ეჭირება. არ ეჭირება პროსტა. ან ამას ხედავთ, არ ეჭირება. არ ეჭირება. კაი? არც ერთს არ ეჭირება. მეთქი მარტო კის არჩევა შეიძლებოდა. გაჭედა პროსტა. დედა გაბაგიჟებენ ესენი რა. აუ ისევ გაჭედა ბიჭო Roblox რა გჭირს? ოპა გათენდა ხო? თუ რა ხდება? ოპა ოპა წვიმა წამოვიდა. საღამო მშვიდობის. <gasps> შენც კეიპოპერი ხარ? შაურმა და გაზიანი სადმე ბრა ბა ბა მაინც ჯერ შეხედავ რა. კამერებში რა ჭირს? რაღა ჭირს კანზე? აქ კიდე სუფთა ჩანს. არა, ნა. ნა, thank you. ვაიმე, ეს ვინ არის? ჯერ რა მაგარია, რომ ესეთი აპგრეიდი გაუკეთეს პერსონაჟებს, რომ თუ წვიმა მოდის, საწვიმარი აქვს ჩაცმული. კაცის ხმა აქვს. ძალიან უცნაურ რაღაცებს იძახის ეს კლიენტი, არ არის ადამიანი. მაინტერესებს რამდენად გემოზე რა თბილია თუ რაღა. კაროჩე რაღაც ვერ არის რა თავის ბატონზე და არ მოვემსახურები. მარტო წვიმის დროს ვყიდულობ და არა, დედა. არა. არა, ვისი? ვინ აკეთებს მაგას? დედა, არა, ვიღაც დგას. ვაიმე, ისევ ის სული, აუ, წადი, წავიდეს რა. არა, ბებერი ვიღაც სულია. წადი რა. ისე უნდა გავაღო? და წავა მაშინ? გამარჯობათ. რასა გავხარ? რა ჩემისა გინდა? ტატი ნაფიგ რა. ბიჭო, ეს Roblox-ი ჭედავს თუ რა? რა გინდა? ოპა, ძლივს ჩაწყნარდა მუსიკა. თითა წავიდა. გაღუნა ტვინი რა. დღეს საღამოს გაიგებთო კაკუნის ხმას, არ გააღოთ კარიო. ოკეი. ეტყობა უფრო მეტი იცის, ვიდრე საუბრობს. აუ, ეს შაურმა უნდა დავჭრა. არა მომიხდე, გეხვეწები ჯემა. მეორეჯერ ხო არა მოხდება. დედა ეს ვინღა არის? გამარჯობა. და ამასაც ქალის ხმა აქვს. რა პონტია, კაცო რა კაცები წამოვიდნენ, ვერ გავიგე რა. შო ზომბია, ჰა? უეჭველი. აჰა, in the bed. მადლობა. არა მოდის. ჰა. ადამიანი იყო, აზე ხარ ბიჭო. დაკა ხელი. ესე პარასკევია დღეს ორზე საღამოს მოვა მანქანა. წვიმამ გადაიღო. აუ ეს ვინა? სად ხედები? არ მინდა. ეს ვიცი წინაზე. მე აი Twitch-ში რა ხვდები. დედა, ის მოვიდა? ის ტიპი მოვიდა. ვაიმე რა ვქნა? მე გამოვდივარ ისე რომ შაურმას არ ვუყურებ. გამარჯობები. სად გახართ? <gasps> ვაიმე ვაიმე რამხელა ბრძანდებით? მაინც გამაყოლეთ რა, სახლამდე მიმიყვანეთ, არა! ბიჭო რა პონტია რა, დაამტოვე საკაც შუა ქალაქში. ოპა. <gasps> დე მაინც შენ რატო გაიზარდე? სად ამოდიხარ და რატო ერთი მაინტერესებს, ვინ გითხრა რომ უნდა ამოხვიდე? რატო ამოვიდა? არ მინდა წაგება, ჩაძვერი უკან, კიდე ერთი წაგება და დამერხევა. აუ ისევ ეგ ტიპი, შენ მეღადავები ხო? ჩემი წაგება გინდა? აუ წადი რა. აუ ეს მელოდება. აუ ხო გითხარით, ისევ ეს ტიპი მოვიდოდა, მაგრამ თავი არ აქვს მაინც. One shawarma, please. არა. არ გავუკეთებ ამას. ეს ვინ არის? რატო ანათებს? ანიმეს პერსონაჟია? ეს ისევ ის ტიპია, მაგრამ ანათებს რატომღაც. შაურმა რომ მივეცი მაგიდა? დედა ძან ანათებს. ვარსკვლავია პროსტა. არა, არ მომემსახურები. ანათებს და რა ვქნა? სერიოზულად? აი, წავალ სხვა ადგილას და წადი კაცო, ვის სჭირდები. არ მჭირდება შენ ფული. აუ, ეს ტიპი მოვიდა. წადი ბიჭო. არ მოგემსახურები, რა ვერ გაიგე. ძალიან უნდა შაურმის ჭამა. რა ვქნა? თავი მტკივაო. ნა, well. დილის 6-ია. ვაიმე, მალე დამთავრდება სმენა. ვინ იქნება ბოლო? ისევ შენ ხარ? აუ, რამდენ სჯორობს დედა. ო, ძლივს გადაწყვიტა რაღაც ჭამა. საყვარელი ძალიან ნერდია. ბაზიანი სასმელი თუ რა მითხრა? აქ ჟურნალი რომ ვნახოთ. ვაიმე, აქ აი როგორ უნდა გადავიდე? მაუსი ითიშება პროსტა მაგ დროს. აუჩი. ლაიფჰაკი ვიპოვე. აქედან შევდივარ, მერე ამას ვაჭერ. ვაიმე, ეს რა არის? ეს ვინ არის? შუაზე გადახრილია. ვიღაცა არ მინდა. წადი აქედან. კიდეა. მე ისედაც მეჩქარება. და ძალიან არც მინდოდა. პრიკოლია. დედა, მას შეხედეთ. საიდან გაჩნდი? კარჩი, რაღაც უცნაური რაღაცები თუ არ სჭირს ხალხს. აუ, იჯვაუსა. კიდეა რა, ანუ სწრაფად გავუკეთებ და გავუშვებ რა. არ ჩამიჯვა რა, ცოტათი გადი რა უკან. დისტანცია დავჭირეთ რა. ფანჯარას ვერ ვკეტავ, ვერ ხედავ. აუ, არა. კლოუნის ხმა მესმის უკვე. ის კლოუნი იყო უკვე. იცით? აგე გაჩნდა. მიდი, მიდი, ჩადაბა ბანკის ბიჭო. ეს არ მუშაობს ნორმალურად? არ იკეტება? დებილობა რაღაცა. უნდა მოვასკრო, მიდი, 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 მიდი. იკეტება? ანუ არ ვიცი. მგონი არ იკეტება, დარყეული ვარ ხალხო. დამერხა. არ იკეტება ეგ დებილობა. გამარჯობები. დაკეტე, გეხვეწები, დაკეტე. ეგ აფეთქებული რაღაც რა. დედა. წავიდა. ერთ წამის მერე რო ხსნი. ჯემალა სად გაქვს რა? მოწყენილი ვარ უკვე, სადაა ჯემალა? სად ზის ერთი? აქ ხო არ ზის? სად ხარ? აუ, ეს ის ტიპია ტატი. კარგით რა, ეს ღამა ეს ღამაკლია ვიღაც ტრუსიკში. რა, ფს აკეთებს? ძალიან გაიღვიძა? ვალ, რას არ ნახავ. რა ვიცი, გავუკეთებ შაურმას. <laughs> ყველა ადამიანის გადაწყვეტილება თუ როგორ უნდა ჩაიცვას. ამას ვერ დავუშავებ ხალხს, ასე რომ ინებეთ. აა, კიდე ერთი? აუ, ისევ ხორცი უნდა დავჭრა. დედა დიდად კარგი არ არისო. ძალიან ძვირი არისო, მაგრამ მაინც შევჭამ. შემდეგ ჯერზე სკიდკას ველოდები.. გავიგეთ და ამან ტვინი გამიღუნა. მესამეჯერ მოდის უკვე. მაგ რა კიდია. აა, ეს მომღიმარი ტიპია. კაი, მაინც რა უნდა მაგას? სასმელი უნდა მივცე? აუ, ისევ გაჭედა ბიჭო Roblox. რატო ანუ ჭედავს, აი რა, როგორ მოვაშორო ეს რაღაც? აი, არ ვიცი რა, აი როგორ მოვაშორო? ბილობა აიღე, აიღე კოლა, აიღე? კონვერტი მომცა, მაიტა. რა ვარჩიო, არაფერი არ ჩანს. აა, ხო, აი დაბლა ჩავდებ. ბიჭო, გაწიეთ ეს რაღაც. დედა, დარხეული მაქვს. ძლივს, გავუთიშე ეგ ხლამი. Roblox ქენით რამე რა? კონვერტი სად ავდე? სად ავდე კონვერტი? სადღაც აქ უნდა ეგდოს. მიხარ? თოვლი როდის წამოვიდა? კვირა არის. უსასრულო ის არის, კაცო თამაში? ახალი ენდინგი მინდა. დედა, ეს რა იყო? ბიჭო, ვერც დავინახე, მაგრამ შემეშინდა ხმის გამო. ბიჭო, კაცის ხმა რატო გაქვს? ჰალო. My headphones. I keep feeling pressure on one side. That's ბიჭო! 150. ეს რა შეფეხები იყო? ცუდი იქიდან. ეს რა არის? შემოყო თავი კაცო. აი ეს ეს ტიპი არის. თვალებს რა ჭირს? ვაიმე ისევ ეს არა. სტრესი როცა მაქვს, სახე მიქრება არა, არა. უკან დავაბრუნებო თუ უკან დავაბრუნებო თუ უფრო კომფორტულად იგრძნობ თავს. ხმები აქვს შეცვლილი უნდა ყველას. აუ ეს რაღაცებს ბოდავს, ერთი ხელი მაქვს რომ მხოლოდ რომ დავიჭირო. მაინც მართლა ერთი ხელი აქვს. არა. ნახვამდის. ვიღაც მონსტრი იქნება Oh, they slammed. არა! ჩვეულებრივი ტიპი იყო, ან შანსი არა. შანსი არა, გამიშვით არა ბიჭო, როგორ ახალი ენდინგის ცდა მინდოდა. აუ, რატო ჯანდაბა. Well, არა გამოგვივიდა ახალი ენდინგის ცდა. <laughs> მაგრამ სამაგიეროდ შეხვდა ახალი მონსტრები. საინტერესო იყო. მე ამას დაგემშვიდობები და ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში ნახვამდის.